გამარჯობა. დღეს ავაწყობთ SKG 1350L-ს, ბენზინის 13 ცხენისძალიან მოტობლოკს. აქ წარმოდგენილია რაც მოყვება მოტობლოკს სასაწყობად ყველა დეტალი. დანარჩენს ერთად გავივლეთ და ავაწყოთ ერთად. პირველ რიგში ვაყენებთ მოტობლოკის საბურავს. შესაბამისად ჯერ ავაწყოთ საბურავი და შემდეგ დავაგროვოთ მოტობლოკზე. რა თქმა უნდა, ღერძი ყოველთვის ყენდება შიგნიდან. ჩვენი საბურავი არის სწორი მიმართულებით ასე, რომელსაც აქვს პროტექტორები წინ იყურება. არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა დავაკავოთ მარცხენა მხარეს, რადგან შემოbrunდება და უკუღმა დადგება საბურავი. ჩვენს მოტობლოკზე დაყენებული არის საბურავები. გავაგრძელოთ დაწყობა. შემდეგი ეტაპი გახლავთ ჩვენი მოტობლოკის საჭის დამაგრება. ეს გახლავთ რულის სამაგრი. დამაგრებული არის ჩვენ მოტობლოკზე ჩვენი რულიც. ჩვენს მოტობლოკზე დავაყენოთ კრილოს სამაგრი ფეხი. ამ სამაგრი ფეხებს აქვს მნიშვნელობა მარცხენა და მარჯვენას. ეს კონკრეტული არის ახლა მარცხენა სამაგრი, რომელიც დგება ასე, ხოლო მარჯვენა სამაგრი არ დადგება არავითარ შემთხვევაში. დამაგრებული არის სამაგრები, ახლა დავაყენოთ უკანა სამაგრი. ვაყენოთ უკანა სამაგრი, რომელიც გამოიყურება ასე და დგება აი აქ. ესეც ასე. ეს გახლავთ სიჩქარეში გადამრთველი მექანიზმის ტროსი, რომელიც უნდა დავაერთოთ აქ. ახლა ამ შემთხვევაში, კონკრეტულ შემთხვევაში, ტროსი არ ყოფნის, რომ ჩაჯდეს. აქედან ხდება მისი გაგრძელება. ახლა ვსინჯოთ. ტროსები დაერთებულია, რეგულირება ხდება, როგორც გაჩვენეთ აქედან, როგორც დაშვება, ისე დაჭიმვა. ახლა შევამოწმოთ მექანიზმი თუ მუშაობს. ივად. ამ ტროსების დასაცავი ხუფი, რომელიც დგება აქ. ამის შემდეგ გადავდივართ ჩვენი ფარის სამაგრზე, რომელიც დგება უშუალოდ რედუქტორზე. ამ ორი ბოლტის მოშვებით არ არის საჭირო მთლიანად მოხსნა, უბრალოდ მოუშვათ. ვამაგრებთ აი ამ დეტალს. ეს არის ჩვენი ფარის სამაგრი. შემდეგ გადავუჭერთ ისე. ჩვენი სამაგრი დაყენებული არის. ეხლა დავაყენოთ უშუალოდ ფარი. ჩვენი ფარი დამაგრებული არის. გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე, რომელიც გახლავთ კაბელების დაერთება. ეს გახლავთ ჩვენი ფარის ჩართვა-გამორთვის ღილაკი. ეს კაბელი ერთდება უშუალოდ ფარზე. ეს დაერთებული, ახლა გავაკეთოთ ჩვენს მოტობლოკზე კრილოები. ეს გახლავთ მარცხენა კრილო, რომელსაც აქვს თავისი ჭრილი. ეს ჭრილი განკუთვნილია იმისთვის, რომ ფუნქციონირებაში არ შეუშალოს ხელი ჩვენს უკუსვლის ტროს და რა თქმა უნდა თავის მექანიზმს. ახლა დავაყენოთ მარჯვენა კრილო.
ეხლა დავაყენოთ ჩვენი რულის მინი ბარი, რომელიც დგება აქ, მაგასაც გაჩვენებთ. დაყენებული არის ჩვენი რულის მინი ბარის სამაგრი, ეს გახლავთ მინი ბარი, რომელიც დგება ასე. მინი ბარიც დამაგრებული არის. დავაყენოთ ჩვენი დამცავი აბელების. მოტობლოკი ძირითადად აწყობილი არის, დაგვშა ბოლო დეტალი, რომელიც არის ჩვენი ლომის სამაგრი, გამოიმკვრივება ასე. და ყენდება აი აქ. ამის შემდგომ ვაყენებთ თვითონ ლომს. მოტობლოკი სრულად აწყობილი არის. ახლა ჩავასხავთ ზეთებს, დავქოქავთ და აგიხსნით როგორ ხდება აფრატის გატარება. რა პროცედურები სჭირდება რომ მარტივად შეინახოთ მოტობლოკი და ასე შემდეგ. ეს გახლავთ ძრავში ზეთის ჩასასხმელი, ხოლო ეს გახლავთ ძრავიდან ზეთის გამოსაშვები. რედუქტორში ზეთის ჩასასხმელი, ეს გახლავთ რედუქტორიდან ზეთის გამოსაშვები. ეს გახლავთ რედუქტორის ზეთი 80-90. ამ კონკრეტულ მოდელში მიდის 2 ლიტრი და 800. ძრავში ისხმება 10-40 და მიდის ლიტრა და 200. მოტობლოკში ზეთები ჩასხმული არის, ახლა ჩავასხათ ბენზინი. ჩავასხით ბენზინი, ახლა სანამ დავქოქავთ აგიხსნით. ეს არის ბენზინის კრანი, რომელიც ასეთ არის ღია, ამ შემთხვევაში დაკეტილი. მეორე გახლავთ პაცოსი, რომელიც ყოველთვის დაქოქვის წინ ცივზე გვჭირდება ამის აქეთ გამოწევა, დაქოქვის შემდეგ აუცილებელია გავწიოთ ისევ წინ. ეს გახლავთ მოტობლოკის ჩამქრობი, ამ პოზიციაში ქრება და დაქოქვითაც ვერ დავქოქავთ, აუცილებელია ჩამოვწიოთ, თავის ფიქსატორით დავაფიქსიროთ და ამის შემდეგ დავქოქოთ. რაც შეეხება აპკატკას, მოტობლოკი პირველი დაქოქვისას ადგილზე უნდა იყოს გაჩერებული. დაბა ლაბაროზე ვამუშაოთ 3 საათი, ოღონდ საათში ერთხელ 10 წუთიანი შესვენებით, რა თქმა უნდა ჩავაქრობთ. ასე გავიმეორებთ 3-ჯერ, ბოლო ჩაქრობის შემდეგ უბრალოდ დავაცდით 9 საათი ძრავი გაგრილდეს, შემდეგ გამოვუშვებთ ზეთს და ახალ ზეთს ჩავასხავთ. ამის შემდეგ შეგვიძლია უკვე მოტობლოკი გამოვიყენოთ ყველანაირად პირადი სურვილისამებრ, ვისთვისაც გვესაჭიროება. უბრალოდ პირველი 10 საათის განმავლობაში, მუშა პროცესში დავითვალოთ დაახლოებით 10-12 საათი. აუცილებელია ისევ ძრავში შეიცვალოს ზეთი და მაგის შემდეგ ხდება ყოველი მომდევნო შეცვლა ძრავში 20 საათის შემდეგ. ორჯერ 20 საათიანი მუშაობის და ძრავში რა თქმა უნდა ზეთის შეცვლის შემდეგ ხდება რედუქტორში ერთხელ გამოცვლა. პრინციპი არის ამისი ესეთი, ორჯერ ძრავში ვცვლით ზეთს, ერთხელ რედუქტორში.